1944 წლის 7 მარტს სენაკში პედაგოგების ოჯახში დაიბადა. 14 წლის ამ გზავრის წერილებში ილია ჭავჭავაძის როლი ითამაშა. სპექტაკლის დასრულების შემდეგ მეგობრებისთვის მიუწერია: რა კარგი იქნებოდა, ილიასავით ჩვენც რომ შეგვეძლოს სამშობლოსათვის დავგანწირვაო. მაშინ ალბათ ვერც კი წარმოიდგენდა, რომ საქართველოს მთლიანობისთვის ბრძოლა შეეწირებოდა და აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრთა საბჭოსა და თავდაცვის საბჭოს თავმჯდომარეს, გენერალ-მაიორ ჟიული შარტავას სიკვდილის შემდეგ საქართველოს ეროვნული გმირის წოდებას მიანიჭებდნენ. ჩვენ ნამდვილად მინდა აფხაზებთან მობა, ურთიერთობა, ნორმალური ურთიერთობა და მთელი ჩვენი მუშაობა ამ ხნის მანძილზე კომისიის შემადგენლობაში, ურთიერთობა კომისიის წევრებთან ასეთი სულისკვეთებით იყო გამშრალი. მე დარწმუნებული ვარ, მე მჯერა, რომ ჩვენი ხალხი როგორც ერთ ყველანი შეუძლებელს გააკეთებდა. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ სოხუმის რაიონის, გულირიფშის, ოჩამჩირის, გალის რაიონების გვერდი მთელი საქართველო დადგება. მე დარწმუნებული ვარ იმაში, რომ აქ მთელი სამეგრელო ჩამოვა. მე დარწმუნებული ვარ იმაში, აქ მთელი საქართველო ჩამოვა და აფხაზეთი იქნება ერთიანი, საქართველო იქნება ერთიანი და განუყოფელი. ასეთი განწყობილებით ვარ მე ახლა და არა მხოლოდ მე. სენაკის მეორე საშუალო სკოლის დასრულების შემდეგ ჟიული შარტავამ სწავლა თბილისის პოლიტექნიკურ ინსტიტუტში განაგრძო. იმავე პერიოდიდან დაიწყო მისი კომკავშირული კარიერაც. 1980 წელს კი ის ჯერ საქართველოს კომპარტიის პროპაგანდისა და აგიტაციის, შემდეგ კი ორგანიზაციული პარტიული მუშაობის განყოფილების ხელმძღვანელად დაინიშნა. 1985 წელს კი ედუარდ შევარდნაძის საბჭოთა კავშირის საგარეო საქმეთა მინისტრად გადაყვანის შემდეგ რესპუბლიკის ახალმა ხელმძღვანელობამ ჟიული შარტავა ჩამოაქვეითა და რუსთავში პარტიის ქალაქკომის მდივნად გადაიყვანა. იმ დღიდან დაიწყო ახალი ეტაპი ქალაქის აღმშენებლობის ისტორიაში. შარტავამ რუსთავში წელიწადი და რამდენიმე თვე დახო. მალე კი იძულებული გახდა საქართველოს დაეტოვებინა. ოჯახთან ერთად მოსკოვში გადავიდა და საბჭოთა კავშირის დიპლომატიურ აკადემიაში განაგრძო სწავლა. ის საქართველოში 1990 წელს დაბრუნდა და თბილისის პოლიტექნიკურ ინსტიტუტში სამეცნიერო კვლევით საქმიანობას დაუბრუნდა. 1992 წელს ქვეყანაში შექმნილი პოლიტიკური ვითარებებიდან გამომდინარე ჟიული შარტავა კვლავ გამოვიდა პოლიტიკურ ასპარესზე. სახელმწიფო პრაქტიკულად ჩვენ არ უნდა ავაშენოთ ერთიანი დამოუკიდებელი სამართლებრივი მდგრადი სახელმწიფო. დამოუკიდებლობა მიღებული გვაქვს, ერთიანობა დაბზარული გვაქვს, დემოკრატიულობა არ აქვს. კრადი სახელმწიფო, ეს ნიშნავს სახელმწიფო, ისეთ სახელმწიფო, რომელიც წარამარა შესაძლებელი არ იქნება. ის რუსთავის მაჟორიტარული ოლქიდან საქართველოს პარლამენტის წევრად დაირჩიეს. 1993 წლის ივლისში კი საქართველოს სახელმწიფო მეთაურის ედუარდ შევარდნაძის განკარგულებით ჟიული შარტავა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მინისტრთა საბჭოსა და თავდაცვის საბჭოს თავმჯდომარედ დაინიშნა. Вы согласитесь, если я скажу, что налицо коварство и обман? Нас подвели, обманули очередной раз, обманули весь наш народ, грузинский народ, обманули Грузию. Это разве порядочно?
Шартავას იმედი ჰქონდა, რომ მისი აფხაზი და რუსი მეგობრების დახმარებით კონფლიქტის მოგვარება შეძლებდა, მაგრამ მოტყუდა. 1993 წლის 27 სექტემბერს ალყაში მყოფი ჟიული შარტავა დამხმარე ძალის მოლოდინში რამდენიმე თანამებრძოლთან ერთად ფაქტობრივად შიშველი ხელებით ცდილობდა აფხაზეთის მინისტრთა საბჭოს შენობის დაცვას, თუმცა უშედეგოდ. ვაშა მიშა დადარია აგა აფხაზი ასკიანი ბატონი გაგო სადაა ასკიანი ამიტომ მე ძალიან დიდი თხოვნა მექნებოდა ყველა სერვისი შემოჯუმბერო და ეს გამვლილი დღისასთვის მადლობელი ვარ, მაგრამ ეხლა ძალიან დიდი სიკვდილია საჭირო და ვინც ახავარ ამ შემადგენლობით უნდა გავაგზავნოთ ჩვენ ამ შენობის დაცვა ბოლომდე დიდი სიკვდილი. დიდი სიკვდილი, იმიტომ რომ ბევრი რამ მოსალოდნელია. ჩვენ არ გამოვიცავთ იმას, რომ ყველა შენობის თავზე რაღაცა ნაჭერი აფეთქდა. ეს არის ისე რომ ამიცელობა, იმიტომ რომ ყველაფერია დივერსიული ჯგუფები, ტერორისტული ჯგუფები, აი ჩვენ დღეს ჩვენთვის ფუტარი ვიძიჯეკი ზემო და ჩვენთან ერთად აკეთებს ძიცარს. მე ძალიან დიდი თხოვნა მექნება ამ შენობის დაცვა, ამ შენობის მოვლა, ეს არის სინდის ნამუშევარი. ჩვენ ვიცით რომ ახლა მე ვიცი რომ ახლა ძალიან ბევრი რომელიც აკარაი შორიდან გუშევაცუდო. აფხაზმა სეპარატისტებმა ის თანხლებ პირებთან ერთად ყვედა იყვანეს და გუდაუთისკენ მიმავალ გზაზე დახვრიტეს. რა მოხდა რეალურად? რატომ არ მოვიდა დამხმარე ძალა და ვის ინტერესებში შედიოდა შარტავას სიკვდილი? ეს კითხვები დღემდე პასუხგაუცემლად რჩება. დედა, ხალხი ძაბადებულო, ხალხი ძგანკირულო და თავგანკირულო. შრო, შრო.